Cartuli jurnalistic este rebizinei Ivanishvilma telecompanie Formulas განსაკუთრებულად მიულოცა. Სააპელაციო სასამართლომ საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება უცვლელი დატოვა. Ანუ კრიტიკული მედიის დამფუძნებელმა დავით კეზერაშვილმა ახლა თავდაცვის სამინისტროს 5 მილიონი ევრო უნდა გადაუხადოს. Თავარი რასთვისი გამოც ხელისუფლება ამ სამართალ წარმოების აწარმოებს არის ტელეკომპანია ფორმულა და მისი სარედაქციო პოლიტიკა და ის უსამართლობა და უკანონობა რაც ამ საქმეზე არსებობს საჩოს ამ გადაწყვეტილების სახით რომელიც დღეს მოვისმინეთ სწორედ ამ უფრო ხელისუფლების უფრო მნიშვნელოვან მიზანს ემსახურება. Სამწუხაროდ დღეს თემიდან ნაცვლად იმისა რომ თვალახმეული ყოფილიყო საკურებ დახშობილიც აღმოჩნდა იმიტომ რომ კანონი და სამართლის მოთხოვნები სასამართლომ გვერდზე გადადო და ხელმძღვანელ აბსოლუტურად განსხვავებული მოტივებით. Შემდეგი ეტაპი უზენაესი სასამართლოა, თუმცა ილუზია და მოლოდინი იმისა, რომ მესამე ინსტანცია გადაწყვეტილებას შეცვლის, არავის არ აქვს. კეზერაშვილმა პირველი საქმე, რომელიც სისხლის სამართლის მუხლით უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებით აღიძრა, სწორედ უზენაეში წააგო. Ოღონდ მოსამართლედ ივანიშვილის პირადი ადვოკატი შალვა თადუმაძე მოევლინა. Sinemdulis este aris ubrăvat, xelisuplebis mțteloba, gaciumos criticului media, este aris igio procese biromelic, vitardeba, da vitardeba, da ruseci, dar amodelitat midis, Ivanishvilis, rusului regimi. Maximal urat stilops, da dačkare bulitem pe vistilops, ahlau, cu erom čahšos, hoela criticului hma, ikneba, e samo kalakus azogodeba, media sašualeba tu, konkretul ahlagazdebi, da aktivistebi. Თელისუფლების განმავლობაში მოსამართლეები საკუთარი თვალით ხედავდნენ მტკიცებულებებს და ისმენდნენ მოწმეების ჩვენებებს, რომლებიც ამბობდნენ, რომ კეზერაშვილის მინისტრობის დროს წვრთნები ნამდვილად ჩატარდა, თუმცა საქმეზე, რომელიც ტელეკომპანია ფორმულას დახურვის საქმედაა შეფასებული, გადაწყვეტილება მაინც გამამტყუნებელია. Ეს გადაწყვეტილება არის ერთ-ერთი ინსტრუმენტი ხელისუფლების ხელში მედიის წინააღმდეგ. თითქოს ყველა ველოდებოდით ამ გადაწყვეტილების შინაარს, მაგრამ სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიშის შემდეგ, სადაც ფორმულაზე მათ შორის არის არაერთხელ აქცენტი გაკეთებული, დღევანდელი გადაწყვეტილება არის კიდევ უფრო დიდი უკუსვლა დემოკრატიისგან. ცხადია, ამ გადაწყვეტილებით ჩვენ ვხედავთ, რომ ხელისუფლება არაპირებს ევროპასთან ინტეგრაციის პროცესში, თუმცა რაიმე მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადადგას. Процеси შემდეგ, რომელიც კრიტიკული მედიის დევნად შეფასდა მარნეულში, ნოვრუზ ბაირამის დღესასწაულთან დაკავშირებით ჩასული პრემიერ-მინისტრი ჟურნალისტებს ქართული პრესის დღეს გვილოცავდა და თან გვეუბნებოდა, რომ ქვეყნის დემოკრატიისთვის კრიტიკული ხმის არსებობა მნიშვნელოვანია. აი ასე, ცალი ხელით მათივე კონტროლერბადი სასამართლოდი ფორმულას ყურავს და თან გვაჯერებს, რომ უნდა ვიარსებოთ. Მედიის წარმომადგენელს მინდა მოგილოცოთ დევანდელი დღე, ეს არის თქვენი დღე. Მინდა ყველას მადლობა გადაგიხადოთ თქვენი საქმიანობისთვის. Mă mint dacă gisurul tăuelas zarmate bat cu ens profesorul carierașii, mint dacă gisurul mșuidoba, dacă uluie sau gătesc. Ai magat cu ens armuat gent, te vei pirul să rămâni țaris. Țalian criticuli, șirad, umetes silad, cu narev nobit pactebs, aramus met pactebs, da? Cu ens ați gădoibas, eubunebit, este obrăbit, uilebit, uileb sau țelebit. Magrem este normalul, este democratis, Nacili. Ჩვენ ამისინამდე გინდა არ ვარ, ჩვენ ამ ყველაფერს უპირისპირებთ სიმართლეს. Უფრო შორს წავიდა გია ვოლსკი, რომელმაც კიდევ ერთხელ დაამტკიცა, რომ საქმე პოლიტიკურად მოტივირებულია. 5 მილიონი რა არის, კეზერაშვილმა უფრო მეტი მოიპარა, ან რამდენიმე მილიონის გადახდა როგორ გაუჭირდაო. Მე არ მგონია, რომ მხოლოდ ეს 5 მილიონი კონდეს მოპარული, საკმაოდ სერიოზული სიმდიდრის ფლობელია კეზერაშვილი. Მეორე საკითხი არის ის, რომ არ უნდა მოეპარა ფული. დადასტურებულია, რომ გარკვეული თანხა, რომელიც იყო განსაზღვრული ქართული ჯარისათვის, მოხდა ოფშორულ ზონაში, მის ანგარიშზე. დადასტურებულია. Ხელისუფლების ოპონენტებისთვის კი ყველაფერი ნათელია. ქართული ოცნება მიზანმიმართულად ცდილობს ევრო რეკომენდაციების საბოტაჟირებას. Მეშვიდე პუნქტი სწორედ მედიის თავისუფლებას გულისხმობს. უკანონო პატიმრობაში მყოფი ნიკა გვარამია შემდეგ კი ივანიშვილმა ცინიკურად ქართული ჟურნალისტიკის დღეს ფორმულას დახურვის განაჩენი გამოუტანა. Ეს არის საკითხი, რომელიც არაერთ საერთაშორისო ანგარიში არის მოხვედრილი, როგორც საკითხი, რომელიც ძირს უთხრის ჩვენ ევროპულ პერსპექტივას, ჩვენ დემოკრატიას. შესაბამისად კიდევ ერთი ნაბიჯი, რომლითაც ქართული ოცნება დარტყმას აყენებს ჩვენ ევროპულ მომავალს. Დევანდელი გადაწყვეტილება გამოტანილი არა დავით კეზერაშვილის მიმართ, არამედ დამოუკიდებელი თავისუფალი მედიის მიმართ და სიმბოლურია, რომ ეს ხდება ქართული ჟურნალისტიკის დღეს. აღნიშნული ფაქტი კიდევ ერთხელ გვიჩვენებს, რომ რუსი ოლიგარქი ივანიშვილი ადგას პუტინის და კრემლის გზას და ოპოზიციური პარტიების არასამთავრობო ორგანიზაციების შემდგომ უნდა რომ საბოლოოდ მოსპოს ამ ქვეყანაში თავისუფალი დამოუკიდებელი მედია. Ახლა უზენაესის საბოლოო ვერდიქტი გადარჩა. Ამის შემდეგ შესაძლოა ხელისუფლებამ დაუყოვნებლივი აღსრულება მოითხოვოს. Რაც ნიშნავს იმას, რომ ფორმულას მთელი ტექნიკა გაიყიდება. Შესაბამისად კრიტიკული მედიის ერთი წარმომადგენელი ჩვენს ტელევიზორებში უბრალოდ ჩაქრება.